ერთი ადამიანის ორი პროფესია ბათუმის ხარიტონ ახვლედიანის სახელობის მხარეთმცოდნეობის მუზეუმმა თემურ ძიძიგურის ფოტოგამოფენას უმასპინძლა. პროფესიით პლასტიკურმა ქირურგმა ბათუმელ დამთვალიერებელს მოგზაურობისას საკუთარი თვალით ნანახი და ფირზე გადმოტანილი საქართველოს სხვადასხვა კუთხის ბუნება დაანახა. რამდენიმე ათეულ ფოტოს ასევე ათეულობით დამთვალიერებელი, მათ შორის მხატვრები და ფოტოხელოვანები გაეცნენ. ავტორმა საკუთარი ნამუშევარი ბათუმში პირველად წარმოადგინა. მან სტუმრებთან თავის ნატურაზეც ისაუბრა. თემურ ძიძიგურს საკუთარი ფოტოაპარატის ობიექტივში აფხაზეთის ბუნების აღბეჭდვა სურს. მიხარიან, რომ ბათუმლები მოვიდნენ, დაათვალიერეს ჩემი შემოქმედება, დაათვალიერეს ჩემი ხედვა საქართველოს ბუნებისადმი. მინდა, რომ ვიმოგზაურო საქართველოს სხვა ტერიტორიებზე, რომელიც ამ წუთში არ არის, რომელზეც არ არის ახალ შესაძლებლობა მოგზაურობისა, ეს არის აფხაზეთი და სამაჩაბლოს ტერიტორიები. გადავიღო ფოტოები და მივიტანო ეს ჩემ დამთვალიერებელთან. ავტორი არის ძალიან საინტერესო და ძალიან მრავალმხრივი შემოქმედების ადამიანი. თავისთავად იგი გახლავთ პლასტიკური ქირურგი, რომელსაც გაკეთებული აქვს ძალიან ბევრი ოპერაცია და აქვს დიდი პრაქტიკა. ამავე დროს არის რამოდენიმე წიგნის ავტორი, რამოდენიმე წიგნი გაფორმებულია მისი ფოტოებით. საქართველოს ბუნება ისე არის, ისეთი დიდი სიყვარულით არის დანახული და ასახული. ქართველებს თავისთავად გვიყვარს იგი, მაგრამ ნებისმიერ მნახველს ალბათ მისი ძალიან დიდი სიყვარული და გაკვირვება ისეთი კარგი კადრებია. ეს არ არის უბრალო ფოტო მასალა, არის შემოქმედებით დონეზე აყვანილი ფოტო, მთელი ფოტო ეს შემოქმედება არის. და ძალიან საოცრებაა, იმით რომ ასეთი კუთხი დაინახოს, მით უმეტეს ის არ ყოფილა თურმე პროფესიონალი და პლასტიკური ქირურგიის წარმომადგენელია, ასეთი კუთხი დაინახა, ასეთი რაკოსი დაინახა და ამდენად მნიშვნელოვანი შემოქმედებითი ფოტომასალა მოგვაწოდა და სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ არიან ფოტომასალები ისეთები, რომლებიც ტოლს არ დაუდევს მსოფლიო შედევრებსაც.